სტუდიაში კი მაია ნიკოლეიშვილი შემოგვერთდა საღამოშოდობის მოგესალმებით. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბუნებრივად ხდება რომ ვადარებთ ჩვენ დღევანდელ მართველობას და აი იმ უმძიმეს წლებს რაც დასრულდა 1 ოქტომბერს, ან ზუსტად 10 წელს. თქვენ ძალიან კარგად იცნობთ ამ პერიოდს. რა არის თქვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც შეიცვალა სააკაშვილის მართველობის შემდეგ? Ეცით 2012 წელი რომ გავიხსენო ელემენტარულად აი ეს დღე მე პირადად აი ჩემი განცდა ეს იყო შიში რომ ვაი თუ რაღაც მოხდეს ეცით მე მეშინოდა საოცრება არის მაგრამ მე ისეთი რამ გავიარე როდესაც ადამიანი შეიძლება ფიზიკურად არასულიერად გადაგხერხავენ და შემდეგ აი 2012 ხო 1 ოქტომბერი უკვე რომ ვერ ვიჯერებდი ნუ თუ ეს მართლა ხდება და ეს ლურჯი ფერი იცით ლურჯი ფერი რაღაც გამარჯვების ფერს დაუკავშირდა ხო და ამის მერე უკვე როცა იწყებ ადამიანი საკუთარი თავიდან აწყობას და რეაბილიტაციას და როცა შეიძლება რომ იყო ადამიანი გამოდიოდა და უკვე ხედავ რომ აი თურმე მზიანათებს იცით აი თურმე აი კონცლაგერში როდესაც ებრაელებს ჰქონდათ დავითის ვარსკვლავი აი მე გრძნობა მქონდა რომ მაშინ ესე ვცხოვრობდი. მე პირადად და ალბათ 300.000 პრობაციონერი და უამრავი ადამიანი ეს დათრგუნულობა, ტელეფონების დამალვა, ტელეფონზე დაჯდომა, რომ ვინმეს არ მოესმე, ეს ხო ყველგან იყო. ეხლა მე ვამბობ კიდეც, რომ აი დღემდე წარმოიდგინეთ Skype-ით ვინმეს რომ უნდა ჩემთან საუბარი, არ მიყვარს, იცით? იმიტომ რომ მომენტალურად ვანო მერაბიშვილი მახსენდება. ახლა როგორია ეს აი ამ ხალხო კომპლექსი წამოყვეს? დღესაც კი. ამ დროს ვიცი რომ დღეს მე არაფერი, ვიცი რომ არავინ არ დაგიმონტაჟებს. იგერც სიტყვა სიტყვოდი დაგიმონტაჟებდნენ. არ არსებულ შეთითხმილს დაგაბრალებდნენ და მე გავიდა წლები სანამ რეაბილიტაცია მოხდა იმის და სანამ დადგინდა რომ თურმე დაგაბრალეს ისეთი რამ რაც არ გაგიფიქრებდი და მე ხო ვიცოდი რომ ეს ესე იყო. და ეს იცით ეს არ ვიცი ეს საოცარი ტკივილიანი პერიოდი იყო და ვამბობ ეს რა ცხოვრებიდან 6 წლის ამოგლეჯა იყო. აი პირადად ჩემთვის 6 წელი წახებული. მაგრამ დღეს ნაცმოძრაობა ზუსტად იგივე არგუმენტებით ცდილობს ხელისუფლებასთან ოპონირებას, რა ფაქტებიც მათი მართლობის დროს ქონდა. დღეს ცდილობენ რომ რაღაცნაირად ტოლობის ნიშანი დასვან მინიმუმ რო სხვაობა არ არსებობს. რა თქმა უნდა, იმით ეცით ახლა ცოტა გაგიწევ წინააღმდეგობას რაში არგუმენტები მათ არ აქვს. არგუმენტები არ არის. ეს არის მათი პროექციები. ხანდახან ვფიქრობდი, რომ ისინი იგონებენ თუ არა ისინი ესე ხედავენ. ეს არის მათი ფსიქოლოგიური მდგომარეობა. ეს არიან ადამიანები, რომლებიც ახდენენ პარაზიტიზმს პოლიტიკაში. ფსევდოპოლიტიკაში. მათი რეანიმაცია მოხდა რამდენჯერმე. ჩვენ გვახსოვს პარლამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, რომელმაც თქვა, რომ ნაციონალური მოძრაობა უნდა არსებობდესო, ხო? ჩვენ თვალწინ ნაციონალური მოძრაობა რამდენჯერმე გადაარჩინეს. შეიძლება ადამიანს ერთხელ ხელოვნური სუნთქვა გაუკეთო და გულის არაპირდაპირი მასაჟი, მეორე შეერთო ხელოვნურ სუნთქვაზე. იყო ეს პერიოდიც. ფაქტიურად, როდესაც ჩვენ ვნახეთ აი ბოლო არჩევნებს მიშას ჩამოსვლის მერე, აი ის პერიოდი იყო ხელოვნურ სუნთქვაზე შეერთებული, ხო? ყველა ცდილობდა როგორმე მათ გაემარჯვათ. მაგრამ არ გამოვიდა და დღეს უკვე ხედავთ იმ პროცესს. ანუ მათ არგუმენტები არ აქვს, ეს არის მათი პროექციები. მათ სხვაგან თავის პონა არ შეუძლიათ. მათ არ უმუშავიათ უკვე წლებია, ხო? ერთადერთი ბანკირია, რომელსაც განსაკუთრებული ეტაპი. გამონაკლისი ბანკირები არიან, ხო? ხელისუფლებისთვის აი ვფიქრობ თუ არა რომ რაღაც ეს ინერცია უკვე სრულდება ის, რაც მათ ჰქონდა რესურსები, მატერიალური და უშო ადამიანური, რა ხოლმე ძალისხმევა ჩაიდო, ასე ვთქვათ, ხელისუფლებ ლებაში დაბრუნების მაგ დღეს ეს ყველაფერი იფანტება. იცით რა არის? ეს ბუნებრივია, როდესაც ლიდერი არ ყავს. აი ჩვეულებრივ მაუგლის ვიხსენებ ხოლმე. აკელამ დაუშვა შეცდომა, ხო? აკელა იყო მიშა. დაუშვა შეცდომა, უზარმაზარი შეცდომა 1 2 3, მთელი გათვლა იყო მისი ჩამოსვლა და ხელისუფლების ცვლილება და შარლ მიშელის და ყოველას დახმარება და ჩვენ მაგას ხვდებოდით გადასარევად პრემიერის გადადგომა ასე შემდეგ ასე შემდეგ, ხო? ეს მთელი ჯაჭვი იყო აწყობილი. ხა ბანკირები ქუჩაში მარტო საქართველოსში მოხდა ასეთი რამ. ბანკირი ქუჩაში არ გადის, ეს მის ღირსებას არ შეესაბამება, ხო? მაგრამ აქ იყო ყველაფერი, ან ყველაფერი, ან არაფერი. ზე მათ არ უფიქრიათ და ზუსტად მიიღეს ის არაფერი, რაზეც მათ არ უფიქრიათ. ეს დაშვებულიც არის, ამას არც უშვებდა არავინ. ყველაფერი უნდა ყოფილიყო და მერე ნელ-ნელა წავიდა უკვე შიდა გარჩევები, შიდა კონკურენციები და დღეს აკელა, რომელსაც მიშას გულისხმობ, რომელსაც 40 წლის ზევით ხე აღარ მინდაო. ან ხე უნდა მოჭრა 40 წელს რო იქნებაო. დღეს უკვე მე მგონი 50 მიუკაკუნა, მას თავისივე
აი ეს წეულა დახვდა წინ და ის უკვე შემცდარი და აკელა პრამახნული და მას ცვლიან, მას ცვლის ახალგაზრდა ახალგაზრდა მგელი, ეზერაშვილი, ხო? ხო, აი ეზერაშვილზე ზუსტად უნდა გვეკითხა, იმიტომ რომ ახლა მიდის პროცესი, როდესაც ეზერაშვილი ცდილობს რაღაცნაირად მხოლოდ დამფინანსებელი არ იყოს ნაცმოძრაობის და სხვა სატელიტი პარტიების თუ ორგანიზაციების, ის ცდილობს რომ გამოვიდეს პირველ პლანზე და შესაბამისად რაღაცნაირად ლიდერის როლი მოირგოს. აი ამ პროცესს როგორ აფასებთ, როგორ უყურებთ საერთოდ? ძალიან საინტერესო პროცესი არის, ცეთ გარდან საყურებლად. გამოდის ახალგაზრდა დიდი ფინანსური რესურსით, რომელსაც ნუ ახლა ეს ფინანსები სუბთა ოლიგარქიულია და თან თვითონ დაასტურა ახლა ბოლო გამოსვლით, მაგრამ საინტერესო რა არის, ცეთ ნაცმოძრაობის მთავარი მინუსი არის რა? ის ინტელექტისგან განიძარცვა. ხანდახან ვუყურებ ხოლმე პოლიტიკოსებს, რომლებსაც პირადად ვიცნობდი და გარკვეული მათ რაღაც გარკვეული განათლება ჰქონდათ, მაგრამ ალბათ წლები და წლეულებია მათ აღარაფერი დაამატეს და ადამიანი, რომელიც წინ არ დგავს ნაბიჯს, ის ადგილზე არ რჩება, ის უკან მიდის. და ფაქტიურად დღეს ინტელექტისგან განძარცული არის. პროგრამა მათ არ გააჩნიათ, რა შესთავაზონ, არაფერი არ გააჩნიათ. ეს არის ცარიელი, უბრალოდ ადამიანების გროვა, რომელსაც არაფერი აქვს ხალხისთვის სათქმელი, გარდა იმის, რომ მართლა ილუზიებში და თავის პროექციებშია. რასაც აკეთებ და იმას აბრალებს სხვას, იმიტომ რომ სხვა არაფერი არ იცის, რა თქვას, რითი შეავსო სიცარიელი, ჰაერი, ეთერი, რითი შეავსო. ისინი რისთვის ებრძვიან ერთმანეთს? საკუთარ რას იყოფენ ისინი, ან რა ფულზე ალაპარაკობენ? ახლა იცით რა არის, ჩვენ თუ ხედავდით ახლა სადღაც ივლის-აგვისტოში მე მაგალითად ვხედავდი, რომ გამოიკვეთა სამი, ნუ ნაციონალური მოძრაობა იყო კიდე ივლისში, კიდე პულსი ესინჯებოდა და წნევა ალბათ 70-ზე მეტი ჰქონდა ზედა, ზღვარი რაღაც არსებობდა, ყოველ შემთხვევაში წნევა ისინჯებოდა. და წარმოვიდგინეთ, ხაზარაძის ლელო იყო საკმაოდ აქტიური, აღმაშენებელი იყო საკმაოდ აქტიური და ამ დროს, რა თქმა უნდა, ეს იცით შემოდიოდა კეზერაშვილის ფაქტორი, ჩანდა უკვე კეზერაშვილის ფაქტორი. დღეს ხედავთ, რომ ფაქტიურად ლელო და აღმაშენებელი, აი რაღაც სხვა და უცებ ზურაგირჩი ხდება რაღაც ისეთი, იცით თუ ხემილის მომგვრელი შემთხვევაში, რომ ყველაზე ხმამაღალი კაცი აზომა, ყველაზე ხმამაღალი კაცი ხდება ზურაგირჩი, რომელიც არის თავისთავად კომიკური ეს ყველაფერი. თქო რო აღნიშნეთ, რომ ხა არაფერია, ხო, ოპოზიცია დარჩა არაფრით ასე თქო. აღის მიუხედავად აი ზუსტად გირჩისგან ისმის ძალიან რადიკალური განცხადებები, რომ ისინი იბრძოლებენ არ იქნება ის, რაც უკვე იყო, რომ შევიკრებენ დავიშერდნენ, მოახდენენ ბლოკირება შენობების პარალიზებას და ასე შემდეგ. ხო, ეს ცარიელი სიტყვებია თუ ეს აი რაღაც შეთავაზება? ასე რომ პროექტი რო დამაფინანსეთ და იქნება ეს, ეს არის ქართული ოპოზიციური სპექტრის კომიზმი. ევროდ კომიზმი არის რა, არასერიოზულობა, კომიზმი. და თუ ჩვენ ნახავთ აი მაგალითად ბოლო აქციას, რომელიც ერთ-ერთმა ოპოზიციონმა ქალბატონმა ხოშტარიამ გააკეთა, დეზერტირებო თქვენა კარგელიანო, მე ვუყურებ ხოლმე სხვადასხვა არხებს, მით უმეტეს ახლა რუსულ მაინტერესებს, როგორ უყურებენ ამ ყველაფერს. იქ ფაქტიურად უხეშად რო ვთქვა, შვენიერი პადაჩა იყო, ისინი ძალიან კმაყოფილები იყვნენ და თავის მოსახლეობას ეუბნებოდნენ. აი ხო ხედავთ არგელიანო, ზოგმა ისიც თქვა, აი გმირი ოსები, პატრიოტი ოსები არ უშვებენ. ანუ გას ისეც ითქვა, რომ თითქოს ოსებმა გაშალეს ეს, იმიტომ რომ იქ ხოშტარი არ ჩანდა და ხა იმ ბავშვებს არავინ არ იცნობს. და ზოგან ზოგიერთ მედიაში შეფასდა, რომ ეს ოსებმა გაშალეს და შეარცხვინეს აი ეს გაქცეული ადამიანი. ეს როგორ ხდება? პირდაპირ, აი პირდაპირ როგორც დაკვეთა, მიიღე დავალება და შეუსრულა დავალება იქ. ხო და აი ეს როგორ ხდება? ამაზე მინდა კითხოთ, რომ ხოშტარი ამბობს, რომ ის არის სულით 5-მდე ევროპელი, მეორე მხრივ ფაქტი ვიცით ყველამ, რომ ის რუსეთის ფედერალური ბიუჯეტიდან ფულს იღებს, გარდა ამისა კეზერაშვილისგან ფულს იღებს, საბოლოოჯებში აქცია, რომელიც თქვენ ახსენეთ, რუსულმა არხებმა სათავისოდ გამოიყენეს. ანუ ეს ერთმანეთთან როგორ თავსდება? ჩვეულებრივად, იცი, ძალიან ჩვეულებრივად. მე ხა საკმაოდ კარგად ვიცი რუსული, თქვათ, პოლიტიკური სპექტრის ანატომია და ეს კავშირები უბრალოდ ვადებ.
მოგვიზრდებოდა თვალყურს, მაინტერესებს ხომ მე და უბრალოდ რაღაც გარკვეული ინტერესი არის ჰობია, ასე ვთქვათ რა. და ინტერესით უყურებ, იცით რა არის? რუსეთი აი ამ 24 თებერვლამდე და მერეც არისო ერთგვაროვანი. იქ რამდენიმე ჩვენთან ამ პატარა საქართველოსში არის სხვადასხვა მიმართულებები და ვარკვევთ რომ ვინ იქნება უფრო ავტორიტეტული, ვინ გამოჩნდება ავტორიტეტულს, რა მნიშვნელობა აქვს ფული წყვეტს და ოლიგარქია წყვეტს ამ შემთხვევაში და ურწმუნდით კეზარაშვილი მაიღო დღეს პირველობა. იქაც მსგავსი პროცესები არის. მით უმეტეს 90-იანებიდან წამოსული ლიბერალიზმი საკმაოდ ძლიერი იყო, ლიბერალური აზრი იყო, განწყობები იყო, მაგრამ ისინი გადაკვეთა სხვადასხვა ლობები არის იქიც, სხვადასხვა არ მინდა ხა დავასახელო. ესე რომ თავისუფლად ნორმალურია ის რომ სწორედ მგიმო დამთავრებული რუსული გაგებით დასავლელი, იქაური გაგებით დასავლელი სინამდვილეში ნეოლიბერალი, ეს ჩვეულებრივი ნეოლიბერალი ღობის აქეთ იქნება, ღობის იქეთ ნეოლიბერალია, მათ ერთმანეთის ესმით. ესე რომ არაფერი, იქ დაფინანსება, აქ დაფინანსება, ეს ნორმალურია. მაგრამ ეს სუ სხვა ინტერესები არის, თქვათ, ვიდრე რუსეთის ოფიციოსის ინტერესები. აბსოლუტურად ეს ზუსტად ეს ხალხია, რომელიც გამორბის, მაგრამ თავისიანს რატო გაუშალა პლაკატი და რატო უთხრა, არ წამოხვიდე თუ მაინც ვერ გავიდე. ზუსტად ეს თემა, რუსეთის ფაქტორი, დავალება ხო იცი, დავალება. უკრაინის ომი, ეს ის საკითხებია, რაზეც ოპოზიცია მაინც ცდილობს, რომ ააგო რუსეთის საპროტესტო მუხტი, გამოიწვიოს დესტაბილიზაცია. როგორ მანიპულირებენ ამ თემებით? აი თქვენ ახსენეთ ლარსის საზღვართან შექმნილი სიტუაცია. აი აქ თუ გამოჩნდა და უშუალოდ ოპოზიცია რის მიღწევას ცდილობს რეალურად. იცით რა არის? ჩვენ ძალიან უცნაური პროცესი წამოგვეწია. ეს იყო ოთხეულის განცხადებები, ღია განცხადებები. და ის, რასაც ჩვენ ვაკვირდებოდით და სულ ქონდა უკმარისობა, რომ 90-იანი წლებიდან ჩვენ ხო ვერ შევაფასე ჩვენი 20-წლიანი უახლესი ისტორია. და ხშირად მეთქვამს, იცით, ზიად გამსახურდია წასვლის კი არა, მოსვლიდან უნდა დაიწყო. აი იქიდან უნდა დაიწყო თასვლა, მაგრამ აი დღეს ეს ჯაჭვი თავისი ყველა რგოლით, ხო, რომ განвихილო, დღეს უკვე ადვილი გასარკვევი ეს ყველაფერი და ეს გახსნა ოთხეულმა. დღეს უკვე ჩვენ ვიცით პროცესები სად იყო, როგორ იყო და რა გეგმებია თქმათ. ანუ ეს არის კიდევ ერთი წინაღობა, როდესაც ნეოლიბერალებმა ისე უნდა გააკეთონ ის, რაც მათ უნდათ. იმიტომ რომ დღეს სამხრეთ კავკასიის რეგიონში აბსოლუტურად განსხვავებულად, იცით, უკვე არაორგანულია ის ულტრალიბერალიზმი, რაც დღეს აქ არის. იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი გარემო, ჩვენ ხო ილუზიაში არ ვცხოვრობ, ჩვენ ხო რეალობაში ვართ. დღევანდელი სამხრეთ კავკასიური გარემოცვა და რეალობა გეოპოლიტიკური აბსოლუტურად ორგანულად მიუღებელს, უკვე უცხო ხდება ის, რითიც ჩვენ ვიცხოვრეთ სააკაშვილის პერიოდში და რასაც ჩვენ კისერზე კიდებდნენ ყულფივით მთელი თქვათ იმ პერიოდში, როდესაც ხელისუფლებას არ ჰქონდა თავისუფალი მოქმედების საშუალება. მას ყოველთვის ყავდა ავი ძაღლი, რომელიც კი არა აკონტროლებდა კარგი გაგებით, როგორც NGO სექტორი უნდა იყოს. არა, ჭამდა, იცით, აი ხო გეუბნებით, მუდმივად ჭამდა, მუდმივად წისვლას უწყობდა, უშლიდა ხელს. მუდმივად მოხრუჭი იყო, როგორც ჯოხი ველოსიპედის ბორბალში ჩადებული ჯოხი, ასე იტყვიან ხოლმე პალკივ კალიოსა. ვიყენებ ამას, იმიტომ რომ ეს ჩემთვის საკმაოდ მისაღები არის. და აი წარმოგიდგენთ, ამ წინააღმდეგობების ფონზე ვიარეთ 2012 წლის შემდეგ და ეს არის უბრალოდ მათი ბოლო გაფართხალება, იმიტომ რომ ისინი თვითონ ილევიან და თან ძალიან კარგი ამას ემთხვევა გლობალური პროცესები, განლევაზე მიდის ნეოლიბერალური ზოგადად ოპოზიციისთვის, აი საუბარი მაგალითად იგივე მეორე ფრონტის გახსნის შესაძლებლობა, ეს არის ხელისუფლების მცდელობა, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. იმ მთლიანად მიაწერენ, რომ ეს არის ოცნების პროპაგანდა და არანაირი მეორე ფრონტი. იცით რა არის? სამწუხაროდ მათი აზროვნების სტილი სრულიად განსხვავდება მეორე ნახევრის აზროვნების სტილისგან. მათ ლოგიკური აზროვნება არ აქვთ. ისინი ფაქტებს, არგუმენტებს არ ეძებენ. ანუ თქვა ერთმა დომინოს პრინციპით გამოიმეორა ყველა. ეს არის უნარების ხალხი, უნარებს ჩაბარებული, ასე ვთქვა, და აზროვნებაც ამ უნარებზე აწყობილი. ერთმა თქვა, ყველა იმეორებს. და რატომ არის ასე? არავინ არ კითხულობს, ან მართლა ასეა თუ არა. Всё ერთმა თქვა და იმეორებს, მაგრამ ჩვენ ხო ვართ საზოგადოების ნაწილი, რომელიც ვაზროვნებთ და ძალიან კარგად ვიცით, რომ ისინი თუთი ყუშები თავის იტყუებენ. მაგის ხო აღარავის უკვე აღარ ჩერა. მათ სხვა არაფერი არ აქვს, სათქმელი მათ არ აქვს, გეგმა მათ არ აქვს, უნარი მათ არ აქვს, რესურსი მათ არ აქვს, პროფესიონალიზმი არც ეს. მაგრამ თავარი არგუმენტი ამ პროცესში არის ის, რომ ეს ყველა
ყველაფერი გადადის ანტიდასალურ ნარატივში და რუსეთის წისქვილზე ასხამს წყალს, რომ ეს ამ ტიპის განცხადებები, რაზეც ვსაუბრობთ, ზოგადად მთავარ სტრატეგიულ პარტნიორთან ურთიერთობას აფუჭებს. არ იზიარებთ ამ მოსაზრებას? დღეს უკვე აღარა. Დღეს უკვე აღარა. ეს, იცით, აი ეს კლიშეები, რუსული წისქვილი და დასავლური წისქვილი, ვთქვათ, ორი თვის წინ კიდე არსებობდა. დღეს აღარ ვეღარ გავიზიერებთ ამას, იცით რატო? და ვეღარ შევაშინებთ ერთმანეთს, რომ შენ იმის წისქვილზე. არავინ არავის წისქვილზე არ ასხავს თავს. წყალს დღეს გამოჩნდა, რომ საქართველოს ხელისუფლება საქართველოსთვის მუშაობს. არავის წისქვილისთვის არ მუშაობს. და მადლობა ღმერთს, რომ ეს ასეა. Მაგრამ ამ პროცესში, როდესაც ტერი რუსეთია და ოკუპანტი რუსეთია, გჭირდება მოკავშირეები, რომთანაც ურთიერთობები არ უნდა გაიფუჭო, ხო? ურთიერთობები არავისთან არ უნდა გაიფუჭო, ყველასთან უნდა ქონდეს ამის, აი, ცოცხალი და ახალი ტიპის მაგალითი არის ერდოღანი, ხო? მან აბსოლუტურად აი ამ პოლარიზებულ საოცრებაში გააკეთა სრულიად ახალი, აი საავტორო რაღაც ახალი გზა გაჭრა დიპლომატიაში. ჩვენც იცით რა არის, ჩვენთვის ახალი არ არის ის, რომ აი ქართველზე ამბობდნენ და სტალინს მიეწერება ეს სიტყვები, რომ ჩემ წე როდესაც დგასო რუსი, მე ვიცი რომ რას მომუკმენდებსო. შემიძლია განსაზღვრო, როდესაც ევროპელი დგასო, შემიძლია ლოგიკურად მიხვდე რას გააკეთებსო. ქართველი რო დგას, ვერ განსაზღვრო, აკო დუალისტურია მისი ბუნებაო. ის საზღვარზე ვართ, იცით? ევროპელია თუ აზიელი? ხან ევროპელია, ხან აზიელიო, ამიტომ ძალიან რთული გასათვლელიო და ეს საინტერესოა. ამან გადაგვარჩინა ჩვენ, ზუსტად ამან გადაგვარჩინა, იცით? სიტუაცია იცვლება, ჩვენც უნდა შევიცვალოთ. პატარა ქვეყნების წესი ესეა. ყველასთან უნდა ქონდეს კარგი ურთიერთობა, მაგრამ ჩემი აზრით ხელისუფლება დღეს ამას ახერხებს, რომ ინარჩუნებს. იყვირონ და რაც უნდა ილაყბონ კაცთა. მიყევი შენ გზას, და რაც უნდა ილაყბონ კაცთა, დანტელი გირი, ხო? ფაიბროი კომიტეიდან ილაყბონ. მე რა თავარია, ჩვენ ქონდეს ის რაც გვაქვს და თავარია რომ აი ასე გავყვეთ. იმიტომ რომ დღეს უკვე აბსოლუტურად იცვლება სამყარო. გადაფორმატირება ხდება ყველაფრის. ამიტომ ის რომ ან დასავლეთი შავი თეთრი აღარ არის, უკვე ამოვარდით აქე და უკვე აღარ ვართ ამ კლიშეებში. ამიტომ აქ ხო გეუბნებით, მოქნილობა, მიგნება, სიახლე და ურთიერთობები. მაგალითი ერდოღანი. შევაჯამოთ ჩვენი საუბარი და დაუბრუნდეთ ისევე თემას, რითიც დავიწყეთ. აი, რას ეტყოდით თქვენ იმ მაყურებელს, განსაკუთრებით ალბათ ახალგაზრდებზეა საუბარი, რომლებიც დღეს ამბობენ, რომ ეს არის დიქტატურა ჩვენი რეალობა და ასეთ ყოფაში ცხოვრება არის უბრალოდ შეუძლებელი, ასე ვერ გაგრძელდება. ეცით რა, შეუძლიათ მხოლოდ ერთს ეტყოდი, იცით? ძალიან ძნელია გადაარწმუნო არჩევა მისცე ადამიანს, რომელიც ლოგიკური აზროვნებით ვერ ცხოვრობს. ანუ განაცუდი ცუცო ამბობ, არა, გაზარდეს არა ლოგიკური აზროვნებით, რომ ეს არის ასე, ამიტომ. ან ეს არ არის ასე. უბრალოდ არ უნახავს სისტემა, როგორ მუშაობს. რა თქმა უნდა, მას არ უნახავს. კითხვადობა ძალიან ნაკლებია იმ სეგმენტში, ვიზე ჩვენ საუბრობთ. აქ არის რა, იცით, აი თუთიყუშის პრინციპი. ერთმა თქვა, ასოციაციები წავიდა, გაგრძელდა. მე ერთადერთ შემიძლია ვურჩიო ის, რომ ეხლა უკვე ოქტომბერი გაივლის, ოქტომბრის ბოლოს, ნოემბერში წავიდნენ დასავლეთში, წავიდნენ ევროპაში და ნახონ აბა რა არის. და რა იქნება? ნახონ იქ თავისუფალი სიტყვა, ნახონ დაუშვათ ის ადამიანები, ჩავიდნენ უბრალოდ დაინტერესდნენ ქართველები, რომლებიც ციხეებში არიან, როგორ არის მათი უფლებები დაცული საფრანგეთში, გერმანიაში, იტალიაში. მე ძალიან კარგად ვიცი, აბსოლუტურად დაუცველია საშინელება პოლონეთში. გიორგი შენივრად იცის, ეს ჩემზე კარგად იცის, რამდენად ირღვევა და რამდენი უწევს ის, რომ როგორმე დაიცვას უფლებები. და შევადაროთ, მე ამას სრული პასუხისგებლობით ვამბობ, შევადაროთ რა ხდება ქართულ ციხეებში. ქართულ ციხეებში შედარება არ არის ადამიანის უფლებების და იქ საოცრად ირღვევა. მე რა რო საფრანგეთია? რატო გონია ჩვენ ყოველთვის რომ საფრანგეთია და ყველაფერი კარგია? კი, ლუდოვიკოს პერიოდია. და კი ბატონო, როკოკო და გასარევი ეს ყველაფერი, ხო? ნუ არა, კარგით რა, გამოვედით აქედან და უტოპისტები და ეს ყველაფერი. ჩვენ ხო სადღაც უნდა ქონდეს ორიენტირი და ბუნებრივი ეს ორიენტირი ჩრდილოეთისკენ ვერ იქნება. საქართველოსკენ. ჩვენ საქართველოსში ვართ. ის პერიოდია, ხო გეუბნები, ჩვენ არ ვიცით როგორ იქნება სამყარო მთლიანად, როგორ ვიქნებით, ღმერთმა დაიფაროს, ბირთული რომ იყოს, საერთოდ ვერც იქეთ იქნებით, ვერც იქეთ, ღმერთმა დაგვიფაროს. მაგრამ ჩვენ შევხედოთ იმას, რომ ყოველ წუთში მაჯაზე გვეჭიროს ხელი და ჩვენ ვიყოთ საქართველოსთვის. ჩვენ ვიყოთ ჩვენს კავკასიელ მეზობლებთან, ირაკლი ღარიბაშვილმა გადასარევად ზუსტად იმას აუღო, ალღო, რაც აუცილებელი იყო დღეს. ჩვენ ვართ სამხრეთ კავკასიაში. ამიტომ ხო გეუბნები, ჩვენ ის რომ ვიღაცის
ან ვიყოთ პატრონის ძებნა არ გვინდა. ჩვენ ჩვენი ინტერესები გვაქვს, ჩვენი პრინციპები გვაქვს და მე პარტნიორობა ვისაც ვენდომებით ასეთი, ვენდომებით, ვისაც არ ვენდომებით მაინც გვეყარება რა მოხდა ხა დიდი მადლობა, მაია, მადლობა ინტერვიუისთვის, მაია ნიკოლაიშვილი იყო ჩვენი სტუმარი.